ხრაბნის შემდეგ მეფე ხია და მიდგია რუსეთში. ჩემთვის რუსი აღარ არსებობს. თუ ვინმე აწენებს შენს საქართველოს, ის ჩემთვის არ არსებობს. ქალბატონ გიული, ცოტა უკან რო დავბრუნდეთ თქვენის ნებართ. რაღა უკან, კაცო, რაღა უკან, წინავია რო. იმიტომ რომ უკან აღარ შეიძლება. წინ მოდი წინვიაროთ რა. წინვიაროთ. ოღონდ ცოტა უკნიდან დავიწყოთ. ცოტა მოიყვანე ვინმე პარლამენტი, ვინმე ისეთი რა. ხიანი პარლამენტარი. ხო და მოიყვანე, უთხარ გიულჩო ხო მოძანე მოიწონეთ ხო და ჯაზი უნდა გასწავლოს. უთხარ გელოდება თქო გელო. ოხ ბერას. როგორ გავაპამპულებ, იცი როგორ გავაპამპულებ, დაუგარი მეტყვი. აბა, ბედო პაპუვე რა. გააღებს პირს. შე გიში ხო არ ხარ? ვარ. მე ვარ გიში. ჩასვი. ამერიკაში მე დავარქვეს ვულკანი. გიული ჩოხები ვულკანი. შიბადუდა. Bagiana magiri dunci badunda danda bayama dibi bayaradunda bi a მოგესალმებით. ჩემი დღევანდელი სტუმარია ყველასგან გამორჩეული და უნიკალური ლეგენდარული ქალბატონი, ცნობილი ჯაზმენი. ქალბატონი, ქალბატონი გიული. მგონი გვარიც არ ჭირდება. ისედაც გასაგებია ყველას. სალამი. როგორ ბრძანდებით? არამეშას. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ დამთხოვდით საუბარზე. ძალიან მაინტერესებდა და ამიტომ. აი თქვენ ვერ წარმოიდგენთ მე როგორ მაინტერესებდა თქვენი გაცნობა. და დარწმუნებული ვარ ჩვენი გუშფა მაყურებლების უდიდესი ნაწილი ძალიან დიდი ინტერესით მოუსმენს ინტერვიუს ქალბატონ გიული ჩოხელთან. უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ. თქვენგან მე ქართული ჯაზის ისტორია მაინტერესებს და მაინტერესებს ის ამბავი თუ როგორ ხდებოდნენ საბჭოთა საქართველოში ადამიანები ჯაზის მომღერლები როგორ მიდიოდნენ ამ გადაწყვეტილებამდე. საიდან იცოდა იმ პერიოდში საქართველოში ვინმე რა იყო ჯაზი და მით უმეტეს საიდან იცოდა თუ როგორ უნდა იმღერა ის ქართულად? მე მოგეღობით თავიდან ყველაფერს, იმიტომ რომ საიდან გავიგე ჯაზი და ვინ გამაგებინა ჯაზი. მე 12 წლის დედა მითხრა შერულ ძალიან მოძრავი ხარ, ეკვავ რაღაცებს აკეთებო და მე შენ ერთ რაღაცას მოგესმენებო. ჩართო პატარა ესეთი სპიდოლა იყო, ჩუმად მოკლე ტალღები, ვიღაცამ გაუკეთა, არ შეიძლებოდა იჭერდნენ ხალხს მოკაცებს და დედა უსმენდა უილის კოლოვერს, ჯაზს. მომაცმენი და მე ჩამირთო. ჩამირთო, უკრავდა კაუნტმესის ბიგ ბენდი. მღერო და ელეელა ფიჯერალდი, მღერო და არაჩვულებრივი მომღერლები მამაკაცები და მე გავსულებდი, მე ესე დედას უთხარი, აი ეს არის ჩემი მუსიკა. მე რა ის ამერიკა არიო და შენახა ხარ საქართველოშიო. მე უთხარი მე რა, მე ვიქნები ესეთი მუსიკოსი. ნელ-ნელა დავდგიოდი. ესე იგი ჩუმად ვიღაცა ამბობდა რომ ჩვენო სარდაფში გვაქო ტრიო უკრავთო ესე ისე და მეც დავდიოდი. რამდენი წლის ხართ ამ დროს? რამდენი წლის ხართ ამ დროს? 15-15 წლის მეტი არა. სტალინის ეპოქაა ჯერ კიდე. სტალინის არა. სტალინის შემდგომი ეპოქაა? აბა. სტალინი ესეგები მაშინ 200 წლის უნდა ვიყო თუ. მე ვარ 16 წლის. მე ვარ 88 წლის, ეხლა ამ მომენტ რო ვარ, ხო? 8-ს მე გუმატე 8 რამდენია.
16. აი 16 წლისა ვარ მე დღეს, 16 წლის. გასაგებია. გილოცავთ დაბადების 16 წლის დაბადების დღეს მაშინ. აი 12-ში რატო არ გადავიღეთ 12 თებერვალს, მე გავხდი 88 წლის. კაცი შულ არ გადაიღო 12 თებერვალს არაფერი. სამაგეროთ ჩვენ გადავიღეთ ახლა და ახლა ასე მოგილოცავთ 16 წლის იუბილეს. მადლობთ. ხო და ახლა ნუ რა, ახლა ჯაზმენი ვარ და მიყვარს ჯაზი. უმაღლეს დონეზე ავდივარ ყოველთვის, იმიტომ რომ სხვანაირად არა. აი იმ პერიოდში საბჭოთა კავშირში, საბჭოთა საქართველოში, სად შეიძლებოდა მისწავლა? კი დაინტერესდით, მაგრამ როგორ სწავლობდი? საბჭოთა საქართველოში, სადაც მე არ ჩამოვედი აქ ჩემ ხმართან ერთად, რომელმაც შექმნა ქართველების ჯაზი, ესე იგი ჩანგი, ჩანგი დავარქვით. ლენინგრადიდან ჩამოვიყვანეთ ვარსკვლავები, ჯაზმენები, ძალიან მაგრები. და გავაფორმეთ საქართველოს ფილარმონიაში და ვაკეთებდით ჩვენ ჯაზს. ნელ-ნელა უსვენდნენ, გიჟდებოდნენ, ესე იგი დიდი ამბავი იყო. ხო და ჩამოვიდგინეთ ხოლმე, უვლიდით მთელ ევროპას, ამერიკას, უკვე გამდავდიოდით უკვე მერე. ცოტა ხრუშოვის დროს შეიცვალა ცოტა ამინდი და ეს ყველაზე მთავარი, მე მოვიგერე ყველა ორკესტრები, ესე იგი რომელიც უკრავდნენ ჯაზს, ლუსტრემი, საქართველოს გეპის, ეს არ ახვია ჯაზი. შემდეგ ჩამოვიდოდნენ ხობებს, მიდან ტოლურნეთიდან, ბიგ ბენდი და რაღაცა და ყოველთვის მომღეროდი. როზნერი მაგალითად იყო ტრუბანს. ხო და ერთხელაც მიმიწვიეს მე, ხო არა, ჩამოყალიბდა საქართველოს პირველი ჯაზ ორკესტრი. ხელმძღვანელი იყო ჩამოსული ჩინეთიდან, ქართველი. ესე მე არის სიტყვა არა. ძალიან საინტერესოა. და ჩამოიყვანა სამი მუსიკოსი, ფორტეპიანო, ბასი და დრამსი. და შექმნა ორკესტრი აქ. ფოთაშორის ჩაუდგა კიდე გიორგი ცაბაძე, გოგი ცაბაძეც იყო ამ ხელმძღვანელი. უკრავდნენ ჯაზს, მერე ვიღაცა მოუთხრა, რომ აქ ერთი პატარა გოგო არისო და ჯაზსამღერისო და ხო არ გინდათ მოისმინო. გვინდაო, როგორ არაო. გაბესკირია იყო, გიორგი გაბესკირია. ჩამოსული. ხო და მოვედი მე და მე ვთხარი, ხო, გამარჯობა, ეს მიგბედიზის ყველაფერი და აა რაღაცა. მე ვთხარი ჩართეთ მიკროფონი. გაგიჟდა ის კაც. მიკროფონი ჩართეთ. მე ვთხარი ვინმე დაუყარით მისტერ პაგანინი იცით ვინმე? დაჭრიფეს თვალები, პიანისტი წავიდა, დაიწყო და მე გავახორე ეს იმპროვიზაციები და პირები დააღეს, რომ როგორ საქართველოში მე მე ჩამოვიდანე ჯაზზე და თქვენ საიდან, რომ მე ვთქარე არ ვიცი საიდან, მე ქართველი ვარ და ჯაზმენი ვარ. თქვენ ხო ხართ ქართველი? რა გინდოდათ ჩინეთში? მე დავიბადე რა უკნო. აი მე ვარ
წინააღმდეგი რო ქართველი გარბის მიდის სადღაც აჩენს ბავშვებს. მე ეს არის საშინელება, ქართველი უნდა იყოს საქართველოში. გამიგეთ. ჯაზის მომღერლებთან როგორი დამოკიდებულება ქონდათ იმ პერიოდში სხვა საესტრადო მომღერლებს? აი თვითონ ყველაფერი აბსოლუტურად ჯაზის ადგილი რო დამანავდა. მე არ მქონდა მაგის დრო, ხა მე გეტყვით ერთ ამბავს. როდესაც მე გავთხოვდი ასე იგი ჩემი ხმარი იყო ჯაზმერი პიანისტი მაგარი ოსკარ პიტერსონმა მოისმინა და უთხრა რომ ჩვენ ერთნი ვართო მოსკოველი. ხო და აი როზნერმა როდესაც მომიწვია მე როზნერი რო ჩამოვიდა პოლონეთიდან და მე მომიწვია როგორც სოლისტი პირველი კონცერტი იყო ბაქოში. და დამიყვანა მე პატარა გოგო, ვიყავი 18 წლის. და უკრავდით ჯაზს და უკრავდით ჯაზს და მე მღეროდი და ძალიან მაგარი ის იყო იმ დროს ჯაზი და რაღაცა ხოაზე ხარ თათრები, რა ჯაზი, ხო? ხო და ბოლოს დავიწყე გასტროლები, ხან ერთმა ორკესტრმა, ხან ევროპელებმა, მოკეთ ვიარე. საქართველოში ჯაზ არავინ არ მღეროდა. სადღაც მღეროდნენ რაღაცას ჩუმჩუმად. მე არ მომისმენია. მე ძალიან დიდ პატივს ვცემ. ესეთი იყო თათოსკურაშვილი, რომელიც ახლა გარდაიცვალა, ეს ძალიან მაგარი ჯაზმენი, ბასისტი. ყველა უთინძო უკრავდა ჯაზს, თქვათ უკვე ჩუმჩუმად საქართველოში უკვე განვითარდა. სულ ყველა მუშაობდა ჩემთან ორკესტრში. გიულისთან, იმიტომ რომ ჩვენ ნამდვილ ჯაზს უკრავთ. მე იყო ფესტივალებისას ორგანიზატორი, სადაც მე გაყვანილი მყავს ნადირაშვილი რო არის მომღერალი, მაშინ ჯაზმენი იყო, მისი ბასზე კონტრაბასზე უკრავდა. მივიღეთ ლაურეატორობა, ვიარეთ, შემა ჩანგმა მთელი ევროპა მოიარა. საერთოდ არ ქონდა დრო იმისა, რომ ჩვენ თბილისში მჯდარიყავით ამ სადღაც. არ ქონდა მაგ, რომ ჩამოვიდოდი აქ ჩემი შვილის სანახავად, დედამის დედაშვილს, იმიტომ რომ სხვანაირად მე მომღერალი არ ვიქნებოდი, ხო? შვილთან ხარ დავდიოდი. ხო და ჩამოვიდოდი რაღაც მოვიალერსებოდი ჩემ ოჯახს და უკვე დარეკილი იყო. თითფრინავია ხვალ, მიდიხართ იქ, მიდიხართ აქ, მიდიხართ კუბაში, მიდიხართ ამერიკაში, მიდიხართ. აი ესე დავდიოდი მე. Yes, it's so sweet. It's too darn hot. It's too darn hot. I'd light the cup with my baby tonight. Refill the cup with my baby tonight. I'd light the sap with my baby tonight. Refill the cup with my baby tonight. But I belong with my baby tonight. Cause it's too darn hot. It's too darn hot. ამიტომ მე თბილისის ჯაზი არ ვიცი როგორ საქართველოს ჯაზი როგორ ვითარდებოდა. ეს უკვე იყო თვით როდის მე რო გადავწყვიტე საერთოდ დედა მყავდა ძალიან ავად და გადავწყვიტე რომ დამთავრდა ჩემი გასტროლები. დამთავრდა ეს მაშინ მოსკოვი იყო ჩვენი ხაზე იმ სადაც გაგუშვებდნენ იქ მივდიოდი სქესმის და მაგრამ კონცერტებს რო გვინიშნავდნენ სად გვინიშნავდნენ იცით მაგადანში ესე იგი სევერნაია საიქ სადღაც გადაკარგულში ჩვენ კონცერტებს არ გვამართლინებდნენ აი ესეთ კარგ კლუბებში და კარგ ამბებში მაშინ. მიზეზი რა იყო ამის? მიზეზი იყო ის, რომ რუს საჯავრება ამერიკა. თვლის რომ ამერიკა არის რუსის მტერი. ესე იგი მათი მუსიკა რატო რა თუნდაც. აი თქვა სამინისტროში მინდოდა მე რაღაც საქმე მქონდა, ხო? და რომ მივიდოდი ჯაზმენი მოდის. აი უკან ამხრიდან იპარებოდა ის მინისტრი კულტურის. რო ჩემთან არ უნდა საერთო.
ჯაზი არ მოწონდა თუ თქვენ არ მოწონდით? არა, მე არ ვიცი, შეიძლება მოვწონდი კიდეც, მაგრამ მე ისეთი მიუკარები ვიყავი, რომ მე ვერ გამათმობინა ლოგეს ვერავე. თავადონ გიული, თქვენ ესეთი შეიძლება ძალიან ისეთი არაპროფესიონალური კითხვა, მაგრამ მაინტერესებს. კი ბატონო. რა არის ქართულ ჯაზში, თქვენ ჯაზში ქართული და რა არის ამერიკული? თქვენ თქვით, რომ ეს ამერიკის გავლენა იყო და ამერიკული მუსიკა იყო. არა, გავლენა არ იყო, მე მომეწონა ეს და ჩემში ალაპარაკდა ქართველი. აი, ვილის კონოვერი იყო ტალინის ჯაზ ფესტივალზე. მთავარი ვილის კონოვერი, მთელ მსოფლიო იცნობს იმას. ხო და მე ესე იგი, როდესაც უკრავდნენ პოლონელები, ქართველები, ვიღაცები უკრავდნენ ფესტივალზე, ხო? ეს ვილის კონოვერი დგებოდა და გადიოდა დარბაზიდან. არ მოწონდა რა, ეს იყო ფსევდო ჯაზი რაღაც. და როდესაც დავიწყე მე მისტერ პაგანინი და პირველი სამბოვი რო წამოვიდა, შემოვიდა დარბაზში. და სამი კომპოზიცია გადმოსცა ამერიკიდან. მე შემდეგ ჩემი სამი ნამღერი და დაამატა, რომ გიული ჩოხელიო მღერისო ჯაცო, ძალიან აგავს ელა ფიჯერალსო, მაგრამ მასში არისო ქართული სულიო. ამერიკელმა თქვა ეგ. და ქართველი ვიყო ერთთვის სიყვარულის ჩუმად. მე არ ვიყავი პოპულარული საქართველოში. აი, ახლა მიკურს მე როტაციობაა ჩემზე. ახალგაზრდა გოგო ვიყავი, ლამაზი, გესმის, გადასარევი მუსიკოსები, მეროდი არაჩვეულებრივად, კაი ტემბრი და ისა და ყველაფერი. ხასიათი, არამწყინდა არაფერი. არ ვეჩხუებოდი არავის, არ ვიყავი ჭორიკანა. ვივდებდი ჩემ გზას, ჩემ ჯაზს. და ვინც მომიახლოვდებოდა და მე ვიცოდი, რომ ის მას უყვარდა ჯაზი და ის უკვე ჩემი მეგობარი იყო, განუყრელი. აი, ესეთი ხასიათი მაქვს, მეგესმის. ბევრი ყავდათ ეგეთი მეგობრები, ვინც ჯაზი უყვარდათ? ძალიან ბევრი, ძალიან ბევრი. ევროპელები, ამერიკელები დღესაც. ესე იგი, ჩვენთან არეულობა იყო საშინელი. აი, 9 აპრილის ამბავში გასულთ, ბორბლებს რო წავდნენ და რაღაც საშინელება რო იყო. არიცით ხო თქვენ? კი, როგორ არის? ხო და ჩვენ ძალიან ცუდად ვიყავით, იმიტომ რომ ჩემი ულამაზესი გოგო, ჯაზმენი და მომღერალი ყოველთვის იარშიღებოდნენ და მუნდოდათ, რომ მათი ლოგინი გაეთვო ჩემ შვილს. და ჩემი შვილი იყო გიული ჩოხელის შვილი. ზუსტად ისეთი ხასიათი ჰქონდა, როგორც მე. გამიგე? შივრები ვიჯექით, ეს რა ქვია, პურის ხალდები, ესა და არავითარი პერსპექტივა რა. უმუშევრების ჰიდე შვილი. ეს როდის უკვე 90? აი, 80 ის რო იყო რაცო. არეულ აპრილის შემდეგ ხო იყო რაღაც, ის იყო ომი ხო იყო რაღაც. ხო და აი, ესეთ უბედურებაში ვართ, არ ვიცით რა გავაკეთოთ, ჩვენ არ დავალთანცად. ჩვენ გვიდა საქართველოში და ვარ ესე შივრები და ჩუმათა ვარ, ვარ უსასახუროდ. უცებ ირეკებაც არის. უპასუხეთ ამერიკას. რა მომივიდოდა იცი, გავგიჟდით, ამის ვინ რა, რომ ოლეგ ფრიში ვარო. ვინახარ მე უთხარ, საიდან მიცნობ მე? აი, გახსოვთო, მოსკოვში რო იყავითო და თქვენს ახალგაზრდა იყავითო და მე ესო სტუდენტი ვიყავიო კულტურისო და მე ავირჩიო თქვენი თემაო. მე ხა ვაბარებო ბოლოს იმას გამოსასვლე, მიმიღეთო რა, ძალიან გთხოვთო და დაგელაპარაკებთ. კი ბატონო, ეს არის მოსკოვში ხდება ამბავი.
მოდის ჩემთან. ყველაფერს ვეუბნები, ვაჩვენებ, ეს მუსიკა, ეს ყველაფერი. წავიდა, ჩააბარა და ეს არის 74 წელი. ეს ბიჭი იყო ებრაელი. და 74 წელს იყო ემიგრაცია. ყველა ებრაელი წავიდა. ზოგი იტალიაში, ზოგი ამერიკაში და ასე. ეს ოლეგი წავიდა შტატებში. გახდა თავის ტელევიზია აქ უკვე. მღერის ჯაზ არაჩვეულებრივად, არაჩვეულებრივ ორკესტრებთან. და მეუბნება მე უთხარი გავიგე ვინახარ. ხო და რა კიდე მეკითხა. ეხლა სასტრეფო თუ ჩაჯიქი თვითონში და მოდი ამერიკაში. ეხლა დედამ მითხრა ალბათ ისის აქ რა მდგომარეობა და უნდა რომ გიშველოს. ეს მე ალბავი იყო აქ. ხო და მაინც ჩანს მე ვიღავ მე თქვი ვინმე არ მესროლოს მე ბოლოს ქუჩაში. ოი თქვი ალბავი იყო. დადიოდა მანქანა და ეს ავტომატებით და იმით საშენი. ხო და მე უთხარი ვერ წამოვალ რატო და მე უთხარი პატარა თუ გამყავს ამ სამას თუ გამყავდა მე. რომელსაც ერქვა ვიტნი ჰიუსტონი. ხო და მე უთხარი ვიტნი ჰიუსტონი მყავს ვერ წამოვალ. ყველაფერი გადახდილი იქნებაო, შენ მარტო მიდი და ჩაჯექიო, შენი ვიტმი ჩაიხვდეო და წამოდგიო. ეს ყველაფერი ნაყიდი იყო, ჩავჯექი თვითფრინავში მე და ჩემი ვიტმი ჰიუსტონი, პანტელეისიტი და გაუფრინდით. კენედის აეროპორტში, აი ესე გაღიმებული ფრიში, ხვდება ჩვენ. მაგრამ მანამდე როდესაც საფუტებს ვიღებდი მე და რაღაცებს, აი ესეთი დიდი ზანგიზის ესეთი და ეს ვიტრე ჩახუტებული მყავს ესე და ვინ არიო ეს თეჟინარიო? მე უთხარი არა, ეს არის ვიტნი ჰიუსტონი. გაკიშტა. This is Whitney Houston, ყვირის ამ მაში მოვიდნენ ვიღაცები, ეფერებიან ამ ცუგას ესე. მოკეთ სიხარული. ეხლა კიდე დრო გამოვედი აეროპორტში, კაცმა არ გამიხსნა ჩემოდანი, ესე იგი, მე ვიღავე მაგათი, ვიტნი ჰიუსტონი მყავს აგერდა. შეუყვარდი ასე თქვი. ხო და მე გამეხარდა რომ არ გამეხსნას, იმიტომ რომ მე ფრიშისთვის მომქონდა ქართული კონიაკი. და მაშინ აღწერილიყოდა. და ესე წავედი ამ კონიაკით მივედი და ასე დაიწყო ჩვენი მეგობრობა. მე დავიწყე ხატვა თელოპნებით ამერიკაში. არავინ ესე იგი არ გამომიშვა მე 10 წვე. ჩატრეს შევიფირფიტა. ესე იგი ნუ ვიყავი როგორიცი. კლუბებში დავყავდი სადაც ჯაზ სახურებდნენ და მეც ვღეროდი იქ. მე რაღაცებ გავეგერ რომ ჩემი მთელი ჩანგი ებრაელები ხო იყვნენ ლენინგრადი და თურმე მანდარიანი. აბა რომელ კლუბში და წავედი და იყო მთელი კოცნა და მთელი ისა და უბრალოდ. I get some happy fine on you, fine as you try. What you got, you take my shiny stockings too. Echla, vivikre ragataro. Gatso, ese me perebian, ese... კარნეგი ხოლში დაპატიჟებული და აპარატი მაჩუხესი ცოდნე რომ მე ფილმებს ვიღებ რაღაცებს და ეს კინო ვარ დიდი ესეთი. ხო და ვიფირე კაცო, იქ ერთი ამბავია. ხო, ამ დროს ესე იგი გამოვიდა ჟურნალი შევარდნაძე მაიკაში, თეთრ მაიკაში და სისხლის ისინი რაღაცები რო ესროლეს. ვაი მე ვიფიქრე, იქ როგორ ჩავიდე კაცო. აგერ ამას ესროლეს და მე რას მიზავე ჯაზს მე. ხო და იქ სპორტული კომენტატორი იყო თენგიზი. ეხლა ამერიკელი არის და ჩვენ იმაში მოაბეში იყო. ხო და დაურეკე მე თენგიზს.
ხო და სიზმარი ნახე ჯერ გადავწყვიტე რომ არ მივდივარ საქართველოში არ წავა რაღაცა და სიზმარი დედა ჩემი და ჩემი ბიძა მისი უფროსი ძმა ფენერბურთში იყო ეს დგანანესე კარებში ესა და დედა ჩემი წინდა აი ესე დამიქნია ხელი კელიკო და ბილას სუხანი ურეკავთ ხო იცი რომ აი შემოცება არავის არ უთხრა რაფები ფული არ მაქვს იმიტომ რომ ესე ამათ დავყავარ მე ყველგან უფულოთ ხო და სასტრაფოდ ბილეთი ამიღე ჩემ საქართველოში მეყარი მივდივარ რა თავში ხო გინდოდა არა მე უთხარი დედა ჩემო თითი დამიქნე მე უთხარი და გონზე მოვედი მე უთხარი მე უნდაიყო საქართველოში მე სროლას არ დავიწებ მაგრამ მე ხო იქ ვიქნები ხოდა ჩამსვა ჩემი ნამუშევრები და ჩამოვედი აქ. ეხლა მაშინ მოსკოვში უნდა გაგვეტარა. ხოდა ეს თენ შეკრული ეს ნამუშევრების რაღაცა კალიასკა მოდის ეს და ეს რუსი დეგენერატი ქალი ესე დგას. ატკროიცე ესე გახსენის ეს. ეგონა რომ ჩვენ ისტორიული ისინი მიგვაქვს რა ქვია რაღაც. სურათები. გასნა ამ ქალბა. ეს ქათამი რა, ეს ქათავს ვეძახი მაგრამ რუსებს. ხო და დააწყეს ეს ნამუშევრები და დგას ეს. ბოდიში მაგრამ ცუდი სიტყვა უნდა ვთქვა. თვალეთ. И вот эти говно выставляют в Америке. Кесмис. Вот и всё. Я больше к вам не приеду. Мне утхари. Хота генацоле 9 апреля შემდეგ მე ფეხი არ დამიდგია რუსეთში. აი ჩემი შვილი გარდაიცვალა საწყალი და მე დასაფლავებაზე არ ჩავედი. ჩემთვის რუსი აღარ არსებობს. რა გაწყენინეს ასეთი 9 აპრილამდე? როგორ ამაწყენინეს? დამიხოცეს ქართველები. ანუ ცეგ 9 აპრილს. თვითონში ჩატენეს სადაც ძროხებს და იმებს რა ქვეთხებს აგზავნიან ჩატენეს ქართველები გამოყარეს. სოხუმში შეიშვნენ რომელიც მე სოლო კონცერტებს მართავდი ხელის გულზე მატარებდაც უყველა. ესმის ჩემი ახალგაზრდობა იქ იყო თვა სოხუმი ეს არაჩვეულებრივი სურათების ამა გადაღებული. ხო და ფსივარ ერთხელ და ხედავ ამ მომის და ყველაფრის შემდგომ ხედავ მოდიან დედები სადღაც თარი თუთ მიცვალებული ბავშვები ჩაკრული ხო გასულთ ეს მოდიან მე ამას ვაპატრებ მაგათ გამორიცხულია აი სულ ბოდიში თქვენ და შემომტენონ რომ ჩვენ რუსეთი და რა კარგი მე არ მოძრაობ იქ გადაეცი შენ პარლამენტს უთხარი გეულჩო ხელმა თქვა რუსები ჩემთვის არიან მკვდარი რაღაცა რაღაცა ხალხი კი არა რაღაცა ეს სახელმწიფო ჩემთვის არ არსებობს ამით მე მესმის თუ ვინმე აწერნებს ჩემს საქართველოს ის ჩემთვის არ არსებობს ხავდონ გიული, ცოტა უკან რო დავბრუნდეთ თქვენის ნებართ. რაღა უკან, კაცო, რაღა უკან, წინავია რო. იმიტომ რომ უკან აღარ შეიძლება. წინ. მოდი წინ ვიაროთ რა. წინ ვიაროთ. ოღონდ ცოტა უკნიდან დავიწყოთ. ცოტა მოიყვანე ვინმე პარლამენტი, ვინმე ესეთი რა, რქიანი პარლამენტარი. ხო და მოიყვანე უთხარ გიული შეხება, მოთანა მოიწონეთ ხო და ჯაზი უნდა გასცო. უღარ გელოდებათ ხო გელო ოხ ბერას როგორ გავაპამპულებ იცი როგორ გავაპამპულებ დაუღარი მეტყვი აბა ბედო პაპუბე რა გააღებს პირს შე გიში ხო არ ვარ მე ვარ გიში ჩასმე ხავატონ გიული ამერიკაში მე დავარქვეს ვულკანი გიული ჩოხები ვულკანი ვსა დაშენ სიგილში წმეძებს სიყვარ
კიდე რა გაინტერესებს? იცით რა მაინტერესებს? თქვენ ხო ამ ბეურ ეპოქაში მოგიწიათ, სხვადასხვა ცეკას დიუნების ეპოქაში მოგიწიათ, მოღვაწეობთ. მოგეთ მოგიყვები ახლა გადასარევი რაღაც. ჩარლზ ლოიდი არის გადასარევი ჯაზმენი, თავისი ტრიოთი. ხო და ჩარლზ ლოიდი მოდის ტარდმის ფესტივალზე. ვილის კონოვერი. ხო და მთელი ეს საბჭოთა კავშირის ეს პატარ-პატარა ისინი მოდიან ფესტივალზე. ეხლა ამერიკელები რო ჩამოვიდნენ, ესე იგი არ გვაძლევენ საშუალებას შევიდეთ დარბაზში. არ შეიძლება ამერიკული დროშის ეს რა ქვია. ვშა არ მუშობენ. ეს კლუბის დირექტორი დარბის იქით აკეთ, რაღაცას ვიყავს იქით. ეს ჩარლზ ლოიდის სასტავი წვიმს, ჩვენ ყველა ვართ გარეთ, სპორტული ის არის დარბაზი. და ესენი კალათბურთს თამაშობენ ამერიკელები. წვიმს ეს ინსტრუმენტები, ეს ყველაფერი ქუჩაში და ანდროპოვი იყო მაშინ ხელმძღვანელი საბჭოთა კავშირის. და მორბის ეს დეგენერატ დირექტორი და შედითო რა არის და ანდროპოვმა თქვა მიაჯაზმენ შეუშვითო თურმე ქონია კოლექცია ჯაზის აი ამ კაცს ამ ანდროპოვსა ანდროპოვზე იძახე ანდროპოვს ხო ხო ჯაზმენი ვარო მეო გაუშვით როგორი იყო გახარებული შევარდით იქადა აი ესე რა, მოკლედ რა მინდა იცი გითხრა. უკან დაბრუნება ძალიან მძიმეა ჩემთვის, იმიტომ რომ მე გავიარე მარტომ. იმიტომ რომ ჩემი მშობლები იყვნენ საქართველოში, მე სუბურჯაში ვიყავი. სხვადასხვა ქვეყნებში ჩემი შვილი უჩემოდ გაიზარდა. როდესაც მე უკვე მინდოდა ჩახუტება, უკვე ძლოვანებაში ვიყავი, ჩემი შვილი დამეღუპა. დედა დამეღუპა, ქმარი დამეღუპა, მუსიკა დაიღუპა, გაჩერდა ჩემი მუსიკა, ჩემი ჯაზი მოკვდა, მე მარტო უსმენ და აღარ მღერი. არ მემღერება. ეს. ეხლა სხვა მაგარი ხარ. ფიფრიდან ნაწყენი უკან არ მომდებით. ხა წინ. იცით რა მაინტერესებს? შემდე ფილმები ამერიკამ, გერმანიამ. აგერ იგერ გადაღებულია, ესე იგი დიდი ფილმები, ახლა კიდე უნდათ რომ გადაიღონ. ესე იგი ზუსტად ორის გადაღება იყო ამ ორ დღის წინ და ეს ისე მოვეწორნე, ასე ვთქვათ, ისე კარგად ვიყავით, რომ ბოდიტო მხატვრული ფილმი გადავიღოთო, შეკვეთილშიო, მე ხო შეკვეთილში მივდივარ, ხო მე ისახლე მაგათო ბაღი, ძალიან მაგარი ბაღი გავაშე ჩემეთ. ხო და 6 თვე ვარ ხოლმე შეკვეთილში ჩემთვის. და იქ ჩამოდიან ესენი რუსთავი ისა და იღებენ და იღებენ, არ ვიცი, ნანახი გაქვს თუ არა იმაში ინტერნეტში. კარგად მუშაობენ, უყვარვარ ძალიან და მე ძალიან მეყვარა. ხავტონ გიული, თქვენ ბევრი ეს იმაზე გასტროლებზე ყოფილხართ იმ პერიოდში, ბევრი საქართველოში დადიოდით, საქართველოს გარეთ დადიოდით. ხელი საქართველო ორჯერ თუ სამჯერ მოვლივი ყავ ჩანგეთ. აი სად
მოგწონდათ ყველაზე მეტად კონცერტების გამართვა თქვენთვის რა ადგილი იყო ესე და გიხაროდათ ხო სამეგრელოში მართავდით ჯაზ კონცერტებს კონცერტები გამართე ეხა მოკლავთ სიცილით ვარ ფიქრის შეშველა ახეთ ჩახსნილი იქით ჩახსნილი ზაგარი ლამაზი გოგო ქუსაებზე გამოვდივარ სოლო კონცერტი მაქვს და ღერი ვარ ჩასტა ესენი ღრიალებენ და დარბაშის ხედავ შხავად ჩაცმულები მარტო კაცები არე თამბავში ყველაფერი და ახლა უკვე დავამთავრე ერთი კომპოზიცია და აშია რაღაცა და აქ ესე ხედავ რაღაცას მოვიხედე ვიღაცა გამოპარული კულისებიდან მეგრელი პისტოლეტით ხალო იმ ღრევშენ მონგრ იმას რა ქვია რა ქვია ბავშვს რო უმღერია რა ქვია იმას იმ ღრევშენ მეგრულმამას ამალდო უკაკაგებებ ესე დავლოშეთ გაად ესე იგი ჩუმად მოვიდა ჩემთან და აღარ უნდა და ეს ჟაზი გესმის ეხლა ეხლა მოხდა ეს რა 10 წლის იმ თუ 12 წლის ნისერო და ეს კგბ მოვიდაო რომ ამ საუბრობთ აი კგბ როგორ დაყვებოდათ მივლნებებში იცოდით თქვათ რომ კგბ თქვენთან ერთად იყო და რაში გიშლიდათ ხელს ან მე არაფერი არ სოპოტში ჩემი სოპოტი მე რომ მივიღე გააბრინდა ისა ფული ხო მომცეს მე 80000 დოლარი იმ პერიოდში მერე? ეს არის თუ აქცევი 1967. ეს პაკეტი. და ახალგაცრულა 10 წუთი რომ კაკუნია გადებს და შემოდის კოჭლი ესეთი ვიღაცა. პაპკა ხელში. თავატონა გელი გამარჯობათ, გამარჯობათ. აი მე მოვიტანე საბუთები. გოს კონცერტის საბუთები. ეს ფული თქვენ მე ჩავაროთ გოს კონცერტს. რა რატო აი მოაწერეთ ხელი მოაწერეთ ხელი აი ხოლმე ესე კოჭლობით წავიდა მე არ გამოჩენილა ხარა ის მუშაობდა კოს კონცერტი იყო ხო მოსკოვში ჩვენი ამბავი სუხიშვილი და რამიშვილი თქვენ გონიათ რომ ყველა ფულის ახში მოხოდათ არა იყო გოს კონცერტი იცეკო ეს გამხიარულდნენ შემოვიდა დიდი ფული ეს უნდა ჩააბარო ხომ არა ეს ხო განსხვავდება როდესაც ევროპაში ანუ სხვა ქვეყანაში პრიზ მიიღებ ამისგან შენ გაგზავნის ვინ გოს კონცერტი გაგზავნის შენ შეხო თვითონ არ მიდიხარ იქ ხო ესე შენ გიშვებს თქვა ფესტივალზე გიშვებს იქ აქ მაგრამ მე როდესაც მე უკვე მისოდნე მე უკვე პირადად მიგზავნიდნენ მე მას მოწვევას და ჩემი ჩანგი და მე უდიდი თქვა აი ზოგადად ეს კგბ-ს ხალხი როცა გასტროლებზე მიდიოდით და თან დაყვებოდათ რამეს გიშლიდნენ აი რა იყო აკრძალული თქვენთვის არ დაყვებოდათ არ ვიცი შეიძლება მუსიკოსები და ბიდან იყო ვიღაცა მე არ ვიცი არაფერი არ მიგრძნია მე საერთოდ აი რაც გიგრძნიათ რა იყო აკრძალული რაც არ შეიძლებოდა და თქვენთვის როგორც ჯაზმენისთვის ეს აკრძალვა გაუგებარი იყო თქვათ აკრძალვა რა არ შეიძლებოდა თუნდაც მორალურად ან სამა იურიდიულად თუნდაც ტაბუირებული რა იყო ქართულ ჯაზში ისეთი რაც თქვენი აზრით ტაბუირებული რა უნდა ვიყავით ასე იმიტომ რომ მე არავის არ უსმენ მე მივდივარ ჩემ გზაზე და ასე არავან ვინ რა შეიძლება რა შეიძლება მე მღერი სიმღერა არც პოლიტიკოსი ვარ არც მაინტერესებს მე ქართველი ჯიგრულად მიყვარს ჩემი საქართველო მე მიყვარს კრიმანჭული რომელიც არის სუფთა ჯაზი საინტერესო სუფთა ჯაზია აი ახლა მე თბილისში რომ მომწეს ეს თბილისის ის რა ქვია გასაღები
ამ რამოდი მე 4 წლის წინ. ხო და მერი მერმა გადმომცა და ხალხი, ბევრი ხალხი და 4 თვე რომ მეოდე. მივედი მიკროფონთან და ოთარი ცეთრას გეტყვი, ხო, იქიდან ყვირიან ჯაზი რაღაც თვითონო ვიმღერო, რა დრო სიმღერა, მე მაძლევენ აი ამ ხელა გასაღებ. თლის დავიჭერებო. მეოთხე დამეხმარეთ, ვიღაც მაიოდა. იმის ეგარ მივედი მიკროფონთან. მეუთხარი გამარჯობა თქვენ გენაცვალე ქართველებო. იცოდეთ რომ საქართველოში დაიბადა ჯაზი. ამერიკაში არა მეუთხე, საქართველოში და იქ რაღაც ფერაცა ტაში მეუკრა. მეუთხარი კრიბანჭული ხო მოგისმენიათ მეუთხარი ესე. აი სოს. აი კრიბანჭული არის ჯაზი. გურულებს ვენაცვალე მეუთხარი. აი ესე. აი ეს გურულები რო ადგნენ დარბაზში და იყო მთელი ამბავი. მერე შეკვეთილში რო წავედი, ტელეფონი აწყდებოდა შენ გენაცვალე და ესე იგი მთელი შეკვეთილი არის ჩემი. ჩემია. მე რო ჩამოვდივარ რა მოაქვს რაღაც გენაცვალე და გაგოგი და გაგიკრიჭო. ხო, მინდა როგორ ხო ხედავ ბალახი ამოვიდა მოვა. გაკრიჭავს. კიდე რა კიდე ხის ტოტები ხო მოდი რა აგი. აი ჩამოდი თქვენ და ნახეთ მე რა გავაკეთე. ჩამოდით. გადავიხოთ, გადავიხოთ. თქვენ თქვით რომ გასაღები გადმომცაო ქალაქის მერმა და აი ადრე როგორ იყო საბჭოთა კავშირის დროს შევარდაძე, ჟავანაძე, პატიაშვილი, ეს ხალხი როგორ ურთიერთობდა თქვენთან, ან ზოგადად ხელოვნებასთან გამიგია რომ არ გამყარებიან და მე არ გავყარებულ ვარ. არ. ერთხელ შევარდაძე შეხვდა თავად ევროპაში იყო თავად. კონცერტი მქონდა ჩვენ ახლა ხო მოგვიწვიეს რა რაღაცა და მე ესე მოვიდა ეს რაღაცნაირად და ხო და მე მოთხარი ბატონო და თქვენ გურული არ ბრძანდებით მოთხარი. ბრატო. რატო და თქვენ არასდროს არ გიმღერიათ კრიმანჭული მე მოთხარი. გაგიშთა კაცი ჩამეხუტა. რაღაცა იგი და всё. მეტი ბიალაფები არ ვიცი. ევგენი მიქელაძე და გადავიღები ჩემი ფილმი. მაქს ევგენი მიქელაძე პოლიტიკური ფილმი. და გაუშვა პირველმა არხმა. ევგენი მიქელაძის ის რა ქვია კანდაკებ. ჩემ მეგობარს ხონდა უკვე ეს კანდაკება გაკეთებული, რომელიც ოპერის სარში მასში ბახში უნდა დამდგარიყო. ეს შევარდნაძის დროა. ევგენი მიქელაძის ქალბატონი შვილი წერს ედუარდს რო აი ესეთი ჩემი წამებული და ჩემი ესა და ესა ჩემი მამა და გთხოვთ რომ არის დავდგათ ეს ისა და ამ დროს წავიდა ჩემი ფილმი და ერთი კვირის შემდეგ ხედავ მოდიან გამოფრთხილეს უკვე მთელი თავრობა ესა ფეხით მოდის ზემოდან ოპერის პირდაპირ მოდიან და მოყავთ ეს მხატვარი ხო და იმ ხატვარს კიდე უკვე ხანდაკება მოტანილია. და თქავენ ამ ხანდაკებას. აი რევს ვაკეთებ მე საერთო. ამ ფილმში, ფილმი გაუშვი თუ ძალიან მაგარი ფილმია. ყველაფერია იქ, ორჯორნიკიძის ამბავი და ესა, თუ ყველაფერი მასში რა ქვია, არქივში მოვიძია. მე ბევრი ფილმი მაქვს გაკეთებული. აი ქართველებს იბერის ღვთისმშობლის ხატი რო დაიკარგა. ჩვენი ქართული ხატი ხო არა, არ არსებობს. კოპიოებია. აი ეს მოვიძიე მე და გადავიღე. უნდა გაჩვენო თქვენ ყველაფერი. რითიც მომუშაობ, აი ეს მოძღვარი რომელიც საბერძნეთში ატამა 20 წლის რუმინელმა მომეცი ხატიო. როდესაც ამერიკაში ამერიკელი ეს ბერი ხატვარი როდესაც ვიღაცამ დაურეკა და უთხრა რომ ეცირაო ინტერნეტში ვიღაცამ თქვაო
ეკლესიიდან ვიღაცამ გაუშვა ეს ეგრო ხოსე მუნიოს კორტესიო თავის ღვთისმშობელთან ერთად მილისო სალოცავად სამერსნეჩიო და მას უთქვია მე დავიღუპევ მისთან ეს ხატი თავის მოძღვარს და უთხრა გადამალეთ ეს ხატი და მე მივდივარ სამერსნეჩი წავიდა საბერძნეთში, აი როგორც ქრისტემ როიცოდა, რომ აწამებდნენ, მაგრამ მაინც რო წავიდა, ესე წავიდა. და მოუწყვეს საშინელება, ესეთი სვაროჩნი აპარატი, აი ეს ხელები და ისინი ყველაფერი, მიუწყო მოუწყვეს, ეს არის მისი საფლავი. და მე გადავიღე ფილმი. ეს მისი საფლავი. ეს გადაფურცლეთ რა. აი ეს არის ჩვენი ხატი ეს საფლავი ეს დასაფლავება მთელი მსოფლიო იყო დასაფლავებას და საქართველოს გარდა ეხლა ეს ნახე აი მისი ნამუშევარი აი როგორ აწამეს ნახე გადაისქენი ხანახა აი ხელები ნახე ნახე როგორ აწამეს და ეს ხატი მაინც მე როგორი კაცი ვერი ნახე სადეს და სადეს ხო აი ეს ყველაფერი მე ამერიკაში მაგ მოძიებული პერესტროიკამ რა შეცვალა საბჭოთა კავშირში და თქვენს საქმიანობაში? გორბაჩოვის მოსვლამ და პერესტროიკამ. უხაროდათ რუსებს. მაშინ რუსებს. საქართველოს არ ვიცი, მე კონტროლებზე ვიყავი სულ. მაგრამ ისინი გაგაგიჟებულები იყვნენ და მე არ მომეწონა ეკაცი. ეკაცი მე საერთოდ არ ვიცი რაღაცა მე ფიქრობ რომ იყო რაღაცა აფერისტული რაღაც თავისთვის რაღაცის გაკეთება. ბოლომდე რა თქო გააკეთა. სადა-სადარი ბოლომდე. გორბაჩოვი. ხოცოცხალია თუ არა? უკვე აღარ. კიდე გიორგი. საბჭოთა კავშირის დაშლა როგორი მოქმედა ზოგადად თქვენს საქმიანობაზე? რა შეიცვალა საბჭოთა კავშირის დაშლით? არაფერი. მე როგორც ვიხარ ისე მარ. არაფერი. იმიტომ მე კეთოს ეს რაღაცას. მე არ ვარ საინტერესო საერთოდ აი ეგეთ რაღაცებში. იმიტომ რომ მე არ ვერევი. აზე არა ვარ. მე ვარ სულ სხვა პლანეტაზე ვცხოვრობ. სულ სხვა პლანეტაზე. მე ვარ ქართული სიმღერა. მე მიყვარს აი გიშდები ეს რო ჩამდივარ შეკვეთილში იქ არიან ბიჭები რო დაცხდებიან ქეიფობენ და რო გაუშვებენ სიმღერებს აი ეგ არის მაგაცა გიშდები რა აი სუმაჟორებს თქვენ არ ვიხართ მათთან ერთად არა მე არ ვიცი სამწუხაროდ ისა სიმღერები კი ვიცი რაღაც რაღაც ძველი სიმღერებს კი აყვები ხოლმე ხო და რაც თავარი არის მე ახლა მაქვს მე ჩემ წიგში გაჭერებ ჩემ წიგს მე ჩემი ცხოვრება რო დავწერე არიცეთ ხო იქ თქვენ არ მაქვს მე მოსმენილი მაქვს თქვენ სიმღერებს ეს ცოტაა სიმღერა არაკაცო წიგნი რომელიც მე დელი ჩემი ცხოვრება დავდე იმ წიგში მე მითხეს რომ მომღერლის გაცნობა თუ მინდა სიმღერებს უნდა მოусმინო წიგნი არ უთქვამთ ხო და მოიცა რაღაც მინდოდა მოხარი მეთქვა და ახლა უკვე დამოიწყო რაზე ვლაპარაკობთ ამ მითხარ თქვენ წიგნზე ლაპარაკობდით ახლა თქვენს წიგნზე სადაც ცხოვრება გაქვთ აღწერილი მაგრამ ხო ის წიგნი რა წერია იქ უთე მომივიდა მე და დავწერე რა სურვილები რა სურვილი მაქვს მე ხო აი რო არის დღესასწაული ხო აი თელმა თბილისმა ჩაიცვას შუღადა დაიხუროს კაბები ერთი დღე აი ესე ვიყოთ რა
ვიარო თორმე გრძელდება მუშაობს ვიღაცა რაღაცა, არა სულ კოსტუმებში. აი ნახოთ რა იქნება. აი რა მოგუა აზრად რომ დაამტრიოს რაღაცა, რომ რაღაცა გააფუჭოს. უკვე იქ წავა ქართული ვარიანტი წავა იქ ჩიგნით. აი ცუდ გაკეთდეს. ჯაზს უხდება ჩოხა. ბატონო? ჯაზს უხდება ჩოხა. კაცი კაცი და ჩოხა. შეიძლება მაგალითად ქართული ჯაზი ჩოხაში სრულდებოდეს. აბარა. აბარა. ძალიან კარგია. თეთრი ჩოხა თავისი. ქართველებს არაფასებთ, არაფასებს. ქართველებო, ქართველებს არაფასებთ. ასე არა ქართვინად ქართველი. ქართველს აქ წამოკიდებული მთელი მთელი ისტორია და მთელი ყველაფერი ზურგზე აქ წამოკიდებული. და შენ უნდა პასუხი გასცე იმას, რაც იყო, როგორ რამდენი რამე იყო. როდესაც ჩვენ ასეც არა ვართ, ზუსტაკითხულიც არა აქვს თავის წინაპრების ბრძოლა და თავის ყველაფერი. რეები იყო, რომ დღემდე მოუვედით ჩვენ და ცოტა უნდა გაუფრთხილდეთ ჩვენ, აი ჩვენ ქვეყანას უნდა გაუფრთხილდეთ. აი თვილისროლე წავენ და როგორ ისროლეთ თქვენ წმინდა გიორგის ეკლესიას, როგორ ესროლეთ? თუ გასწოს ეს პერიოდი, შენ პატარა ბიჭი იქნებოდი. აქ ქართველი ქართველს სრულს როდა. ესე იგი, ეგზა ესროლეს, იქ ისროარი, მთავრობის სახლის ისროარი, ეკლესია ნიკოლოზის. ის არის უდა ჩხოლეტილი დღემდე, მიდინახე. ხავტომბიულით, აი მაგალითად, წლების განმავლობაში თქვენი მუსიკა როგორ იცვლებოდა? ქართული ჯაზი როგორ იცვლებოდა? როგორ იცვლებოდა და გეტყვი ახლა. ესე იგი, მე ვარ ინდივიდუალურად შემსრულებელი კომპოზიციების. აი მოიტანა კომპოზიტორმა რაღაცა, ესე თავისთვის რაღაცას უკრავს, ხო? მე უკვე ვიცი, რა შემიძლია გავაკეთო აი ამ მუსიკიდან. ეს რო ვიმღე, რომ მე ვერ ვიმღერებ, ესე როგორც ის მაძლევს. მაგრამ აი ჰარმონიაში უკვე მე ვიგებ, რომ რა უნდა გავაკეთო. აი ახლა მაგალითად შემანდა რომ ღერი ვარ მე იმ სიმღერას, ხო? მთელი თბილი სიმღერის უკვე, ასე რა ვარ რატო. ბაემანზე გაგვიწმინდა საშევხედე ბრაზიანა, მაგრამ იმ დღე მწვიმიანმა სხვა სიღარულს მაზიარა. გოცნა მომწვიტა ბაგიდა გულიანი სომზით, მივაბიჯებდით ერთად ვიმაში ბედიერების გზით. ხო და ის მოიტანა ესე რაღაცა და მე უცებ ეს მიდოდა, იმიტომ რომ ბრაზილიელი მომღერალი, რომელმაც ეს ერთხელ გააკეთა თავის იმაში, რა ქვია, კომპოზიციაში, სხვანაირად, მაგრამ მე იმწუში ეს ვიფიქრე, რომ ამაც მე მოუხდება ქართულს იმას და წავიდა ეს ძალიან მაგრად, ხო? ეპაემანზე, ხო მოსმენილი? ხო და ვარ ამერიკაში და ბრაზილიელმა ჩემ მეგობრამ თქვის, რომ რახა შენ ჯილბერტო გიყვარს და საქართველოში შენ ბოცანოვა შემოიტანო, ის ხატრიო. ეხლა ასტრონიო იმისი, რა ქვია, ბრაზილიის კლუბშიო აძლევსო კონცერტს, სოლო კონცერტს, საღამოა. ხო და წამიყვანეს და სამი ავედი სცენაზე, მე ვიცნობდი ვაქალს. ხო და
რა ახალგაზრდები ვიყავით ესე მითხრა. და ახალგაზრდები მეორე ასე. ხოდა. რაც აკეთებო. მოვთხარი ახლა ვიმღეროთ მე და შენ მოვთხარ და გზა და გზა შენ უნდა სიტყვები ჩასვა. თუმად ველაპარაკები. და შესვენება რაღაცა თელი ამოვია. ხოდა. წავედი, შევარ და დავიწყე. ეს გაგჭდა. ამონაც მე პასუხი შევარ. მე დავიწყე ბაემაზე. ხოდა. ის ამყვა. მელოდია, ამყვა მელოდია. მე მღერი ვარ ისიც ხერეს. მე მღერი ვარ ისე რაღაც ინგლისურ რაღაცებს ფრაზირობებს და იცი რა მომიყო. ესენი აი, თვით ლუბი წელები რო არიანისაც უყვარს. საერთოდ ჯაზური რაღაცეები და მე მითხრა რომ ბრაზილიაში ჩამოდიო მოგიწვევო მე შენო და ვერ წავედი. ვერ ამერიკაში წავედი, მოწვევა მქონდა ეხლა ხალხს. ჩემი შვილის შემდეგ აღარ მინდა. თქვენ ბევრ კომპოზიტორთან გიმუშავიათ. ფაქტობრივად ყველას აქვს თქვენ შვილი წაბადე. ну, რა ვიცი, და თქვენთვის რომელი იყო დასამახსოვრებელი რეჟისორი, რომელთა სიმღერების შესრულებაც სიამოვნებით გინდოდა? ხახაბაძე. რა შეგიძლიათ მითხრათ, რატომ დაიმსახურა ეს პატი? ფილმი გამეკეთა მე მაგან. ფილმი არის დღეს გიურჩო. გემზე გადაიხო და სოხუმში და ეს გადაღებული გვაქვს. რა გითხრა ახლა? მე შემიძლია ყველა ქვეყანაში ვიყო, ყველას მივიღებენ. მე ვერცად ვერ წავ. აი ისეთ იმას ვიღებ, რა ქვია, დოპინგს. საქართველოში ძალიან მაგარი დოპინგს ვიღებ. მახსენდება ჩემი ყველაფერი. საქართველოს დამოუკიდებლობამ რა შეცვალა? მაგალითად საქართველო თქვენთვის და სიხარულმა და სიხარულმა ბავშვობიდან ვიცნობდი მე გამსახურდიას. მამა გამსახურდია დიდი ყოტე დედაჩემი და ის იყვნენ მეკობრები. ერთხელ ბავშვი ვიყავი რო წამიყვანა მე სტუმრად დაპატიჟებული და ჩუმად დიდ კარებები ხოდა ესე და ესე ჩუმად გაიღო ესე კარები და იქიდან ისე და დახურე ამწუჩი. ხოდა მერე ხოდა მეგობრით ყველაფერი გამოსულები რო იყო მე გავყევი იმიტომ რომ ვიცნობდი ძალიან კარგად და ეს რა ქვია ძალიან 20 კილო მაქიმის მერე დაკლებული. აი რო გადაიცვალა 20 კილო. აი ხო როგორი ვარ მე? ჩემი სურათები ნახე. ნელ-ნელა, ნელ-ნელა, ნელ-ნელა. მე არ შემიძლია ადამიანი რომელსაც მე ვიცნობ მეგობარი, მე დასაფლავებასაც ვერ წავედი. გამურიცხულია. ვერ ჩემი შვილის, ვერ ჩემი მეგობრების, რამდენი კომპოზიტორი, რამდენი მსახიობი დაეუბა ახლა, ხო? რამდენი მე ვერ მივდივარ დასაფლავებას. იმიტომ ჩემთვის ისინი არიან მეგობრები და ცოცხლები და მათი შემოქმედება იყო ჩემთვის, ჩემ გულში იყო გეზმეს. ახლა აუცილებელი არ არის ყველა ჯაზი იმღეროს, ხო? თავის სიმღერებს რომ მღეროდნენ, საერთოდ სიმღერებს, თვითონ თავისებურად გოგის სიმღერებს მაგალითად ის 1000 რაღაცა. ვერ გავიხსენებ იმ საყვარელ მეგობრებს, რომლებმა დამტოვეს მე. მე მეგობარი აღარ მყავს ისეთი, რომ აი მე ვიჟდე მასთან და მე მაქვს ჩაკეტილი ცხოვრებას ვეწევი. წერტიგნებს, ლექსებს,
უსმენ ჯაზს. რაღაცას წავიმღერებ ხოლმე, მაგრამ მე სწორად რო შევხედავ, ცოტა. მე მგონი მაინც უნდა იმღეროთ. საერთოდ მე ვიფიქრე, რომ ეს რა ქვია, შეიძლება ერთი ჩატჩას ჩაპწერო ერთი კომპოზიცია. მაგრამ ჯერ ხასიათზე არ ვარ, ჯერ კიდე სერგენი მიხევაძე კიდე ერთი მუსიკოსის, რომელიც ბავშვობიდა რომ წავიდა ემიგრაციაში. მშობლები და ეს ბავშვიც რო დაიყვანეს და გახდა დიდი კომპოზიტორი, რომელმაც დაწერა ქართული რაფსოდია იქ ევროპაში, იქ გაზრდილმა ადამიანმა და საქართველოს მოსწერა, რომ მე კონსერვატორიაში ვასწავლე ჩემ ქართველებსო და დამიძახეთო. ქართველებმა არ დაიძახეს და ჭლექით გარდაიცვალა იქ. შემდეგ დიდი სტატიები და დიდი ამბები და ჩემი ფილმი და ეს ყველაფერი და მისმა ცოცხალმა ძმამ, რომელიც იყო იმპრესარიოს სუხიშვილების, ჩამოიყვანა ერეკლე ჯაბადარი და დიდუბის პანთეონში არის დასაფლავებული. თავგანგიული, ჩვენ საქართულ ჯაზზე ვილაპარაკეთ, მაგრამ აი მე რუსულ ჯაზზე მაინტერესებს, რუსულ საბჭოთა ჯაზზე თქვენი აზრი. ის როგორ იქმნებოდა თქვენს პერიოდში? აი რუსები პომაჟე, რა ქვია, პიტის ქვეშა განვითარდნენ. ჩამოსული იყო კვარტეტი, ამერიკელი კვარტეტი, თავის დროზე რუსა არ შეიძლებოდა ჯაზი. ხო და ჩემი მეუღლე და მე ჯაზ კლუბში მეუღეროდი და ის უკრავდა და წაიყვანეს კგბ-ში ბორისი და 8 საათი აი ეს დასვეს სიგზე, ემაზე სკამზე და კაცშვილი არ გამოსულა და მე გავუშვეს. ველოდებოდი ჩვენ მეთქვის რომ დაიჭერეს. ხო და იმის შემდეგ დაიწყეს სარატოვში აი ეს თავის ჭიგე იმასე რა ქვია ქალაქებში ჩუმჩუმად უკვე იცოდნენ რაღაცა. სხვათაშორის ძალიან ბევრი ტავიდა ამერიკაში, ახლა რუსები რა თუნდაც იმას. ხო? ოდა. აჰ, ძალიან ბევრი მოკეთ და ტიგნი გაჩუღო თუ რა არის, ვერ გავიგე, რომ გაიგუვინა ვარ ასე რაღაც. სიამოვნებით ვიჩუქებ. ა სიამონებით ვიჩუქებ. აი რო წაიკითხავ ესე. ჯერ როგორ კითხულობენ ხო? წყალივით გამოჩერდებიან, აი ზე. ნიკა თუნუკიძე მირეკავს მე ამ რამდენიმე ხანზე და გიული შეგელა თვალე მე რო დამჭიქი ვეღარავდექი და ეს რა დაგიწერიო. კაცმე. უნდა დამეხმარო. ახლა გეყოფათ ამდენი გადაღლება ღეცმის, მე უკვე გავხდი 100 წუთის. დამობზადეთ. დი ბატონო. ეს პორტრეტი ნახე? ძალიან ლამაზი ხართ. ხო. აი. ხო. ეხლა რომელი წიგნი ავიღო? ეს წიგნი ავიღო თუ ეს წიგნი ავიღო? არა, აღებით ავიღო. ისე ავიღებ, რომ არ დაიშალოს. არა. ესე მივარცხლავი, დიზოზით. აი ეს წიგნი, ეს. აი ავიღებ ახლავე. მოიცადე. ეს ჩემო შვილმა გამომიგზავნა ეს. ახალწევს. ეს იმ გერმანელმა რომ გადაიღო მაჩუხა ეს ჯაზი. გერმანელმა ქალმა რეჟისორმა. ძალიან ლამაზი ხართ. ფანტასტიკური ფოტო. ესე მიყვეს. ესე მიყვეს, წინწერი. ამას მე დავალაგებ მე. აი ხო ერთი წუთი ეს მიეცი ეს. აი ეს ჩემი ვარსკვლავის ესა. ამ თების დროს. ეხლა აი თემო კარგო. ჩემი წიგნი. აი. ისე რომ თქვენ ჩუგინთან. უმეტესად მადლობა. ოღონდ ჩემ ნახოთ. და თქვენი ავტოგრაფით მინდა ხა? აი ჩემი სიმღერები. უმეტესად მადლობა. აი ჩემი ფოტოები. აი ჩემი შვილი თავის მეუღლე, შვილთა შვილი, ჩემი შეკვეთილი. ეს თელი ამბავი, ეს რუსკოვის გახსნა.
ახე რა გოგო ვიყავი და რაც მიზავრნე. ახლა ძალიან კარგი გოგო ხარ. ახლა ძალიან კლამაზი გოგო ხარ ჩემი აზრით. მითუმეტეს. ერთად აი ნიუ-იორკში აი ტყუპები რო დააგრიეს ფრენამა. აქ კინო გადამიეს. შემღებეს. ბანძი გაფერავე. და ჩვენება ყური არ შეიბერდა. არ ყიდულობენ. ეს ჩემი გამოფენა არის და გამოფენაზე იყვნენ ეს აი ჩემი იმპრესარიო, რომელმაც მეწამეყვანა, ოლეგი. ეხლა იყო შეკვეთაში, გადამიღო ეს რა ქვია, პატარა 20-წუთიანი აი ჩემი კონცერტი. ამბავია ეს მე. ამა გადაშალე. აი გპი, ნახე როგორი გოგო ვიყავ, პატარა გოგო, ეს გპის ორკესტრი. ეს ჯაზ ფესტივალები, ეს ვიმღერე დაღლილი ვიყავი და ვიღაცამ რა кайცა აკეთე კომპოზიცია ნახე. აი ეს უნდა გავიდეს სცენაზე ახლა და ვიღაცამ გადამიიღო. ეს ჩემს სახლში. აი მექსიკაში. ძალიან კარგი სტუდია. ხო, მექსიკაში ეს დამდევდნენ ეს გიჟები. კაცები, კაცები. ჩემს გამოვახსენე იქნება. აი ჩემი მუსიკოსები ეს ეგვიპტე ლოთები ხართოთ და ჩვენ ვიყიდეთ ვერძე. მუსიკოსები და საფუშე ეს ყველა. ისე სვამდით კონცერტის წინ როგორ მე ახალწესს ხერხო. არა ჩემს. აი პირველი ტრიო. ზეფაშვილი ეს სოსო და მე. პირველი ტრიო ახალგაზრდები ეს სტალინი. ახლა ძალიან ლამაზი. ეს კინოში. დავეთი. ეს თეთრი ჩემი ოპერაში, ეს ჩემი ქმარი. ვასწავლი თაკ დაკვრთა კუგიცავაც ზედა იყო კუგის ოპერაზეებში მთავარულში. ისე ვინაა ჩემი ფხიარული რომანი ნანახი გა აი დაროარი უფროსი. ის არის დედა ელ კოჩოხი. გამახსენდა. აი სკოლაში პირველი ისათი შვილოვან გამკრიჭა და ემან დედამ. ხო და შვილოვ ეხლა ნახავ ჯაზმენი ხარო. ამა ხო. ეს კინოში. აი ჩვენი დედა ჩემის ოჯახი, ეს ბებია ჩემია, ეს papa არის, ეს ბებია ძმა. წმინდა ნიკოლოზის სისტრო არის სასაფლაო და ეკლესია, იმის მოძღვარი იყო ბაბოს ძმა. ეს მე ჩემი ქმარი და ჩემი დინარა. მეტად დედა ჩემის მამაჩი. ეს დედა ჩემი ფილმში. სახიობი იყო დედა თქვენც, ესე იგი? პროფესიონალი. მუსიკო, მუსკომედიის პირველი ვარსკვლავი ქართული ვარსკვლავში სახელობის. აი ეს მინდა რომ წაიკითხო, მოწადე. არა, მოწადე. ჩემი საფვალე მომეცით. აი ყავისფერი, ყავისფერი. ხო. აი. მომეცათვალე. აი ხმ ეს ჩატერე მოდი. რეიტი გავიკეთე ეს დაიჭი. აი ხო მამიდა თაკი გითხოთ რა. ეს მიკეთია რაღაც მიკროფონი. კი, გიკეთეთ. აი. მოსა გადავშლი. ეს ლექსი იყო. აი, ჯუბერო ეს იყოს ხესმი. ხო, არა, ლექსი ხო. თქვენ გიკითხავთ მე, ცოტა ხოს მომ. სიამოვნებით. დროა გაიგოთ ვინ ვარ. ჩემ სულის ვნებას ბევრი ვერ იგებს. დღესაც მიყურებს გაოცებული. სურთ მიმატოვონ და დაივიწყონ ჩემი ტიტული ქებული. მარტოობას სიჩუმეს ვირჩევ. ეს ხელოვნება მასწავლა დღემზე სასწაულს უჩუქნის ჩემი ნიჭი ამერთმა გათვალა. ადამიანი აუცნელი სახელმწიფოა.
ბედნიერია თუ შემოქმედი არის. შემოქმედება ღმერთის ყოდია. შუქი და შური და ღალატი უგუნოთ არის. და უღალავი შრომა მიფიცგებს ჩემი სათხმელი შენთვის გაისმის. თუ შევაჯამებთ მოღვაწეობას, ვარსკვლავი თავის თავს თვითონ გაიხსნის. დროა გაიგოთ ვინ ვარ, გურჯი ვარ გამურჩეული, ესე გამზარდა მშობელმა სიყვარულია ჩემი რჩეული, მე შემოგიშვით ჩემს გულში, ვიცი რომ თქვენაგე ვარ. საერთოა ჩვენი გულის თქმა, თავისუფლების დარაჯი მეც ვარ. ჩემ სიმღერებშიც მხოლოდ ეს ისმის, სიმართლის ჰანგი ლექსშიც გაისმის. თუ შევაჯამებთ მოღვაწეობას, ვარსკვლავი თვითონ გაიხსნის. გინდა გაიგოთ ვინ ვარ, საქართველოს ქართველი ვარ. ვინ საქართველოს გული აჩუქა, ერთ-ერთი თქვენგანი მე ვარ. უგრესი მადლობა. ძალიან საინტერესო ინტერვიუს, შემოქმედებითად დატვირთული ინტერვიუს. მათრახები, თქვენი პარლამენტის მათრახებიც იქნება. არ მეწკიდება ეგ. ხო, მე დაუკითხე. დაუკითხე, დაუკითხე. მე ხელი მოვაწეროთ. მოდი. ეს აღარ მიდა. აი. ხო, ეხლა რადგან ბებერი ვარ სახელი. იაგო. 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 უღალატე, ოტელს უღალატე. მე სხვა იაგოდა მქვია. კაზბეგის იაგოდა. გამოვა გაგით ვოკაცი ნე ბუიმე სადა ჩემი ესა ჩასავები. თქვენ მე მაგას ხელში მიჭირავს. ჩავდებით და მოგაც. არა მე უნდა ჩავდო. მაშინ ინებით. კი და უფრო კმაყოფილი ვიქნებით თუ თქვენ სიმღერას ახალ სიმღერასაც მოესწრებით და მოუსმენთ. Thank you.